Шавжгуйс экологиуры мдгомаре обишесахеб, депутаты псмиятода информация гарамус эрунулиса агентос хамдзуанелма. Тамар Багратиам гарамус датусиадда Европастан интеграциис комитетис цэвроб сакартулус украинисиадда Еврокавширис куэгнабис тампани эксперты бисмир чатаребули кулеуше дегебит армоудгене. Самецниеру экспедициис дрос дапексиребули го уникалури тевзи сахеобеби да микробеби. Презентациас депутаты птан эртет гарамус датусис министрис муадгели да самукалку секторис царумадгенлеби эстребутнен. Საქართველოს პარლამენტში ევროინტეგრაციისა და გარემოს დაცვის კომიტეტის წევრებს წარუდგენიათ ინფორმაცია შავი ზღვის ეკოლოგიური მდგომარეობის შესახებ, ასევე იმ კვლევების საერთაშორისო ვალდებულებებისა და აქტივობების შესახებ, რომელიც შავზღვას უკავშირდება. კვლევა ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუ გავითვალისწინებთ განსაკუთრებით იმ ფაქტს, რომ წლების განმავლობაში იყო ასე ვთქვათ დიდი ჩავარდნა შავი ზღვის ფსკერის და შავი ზღვის ეკოლოგიის შესწავლის კუთხით, ბოლო ორი წელი განსაკუთრებული ინტენსიურობით მიმდინარეობდა სამუშაოები და ის შედეგები, რომელიც დაიდო პირველში ქვაზლებს მის საშუალებას დაიგეგმოს შემდეგი ნაბიჯები, რადგანაც შავი ზღვა იყოს გახდეს უფრო ეკოლოგიურად სუფთა.